საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ბათუმის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარის გამომძიებელი ვაჟა დევაძე აჭარის პოლიციის მთავარ სამმართველოში ერთი საათის განმავლობაში კითხავდა. ლაშა ჩავლეშვილის კითხვები რამდენიმე დღის წინ კონტროლის პალატაში გამოუცხადებლობის შესახებ დაუსვეს. იგი დღეს პოლიციის განყოფილებაში თამარის დასახლებაში დაიბარეს, საიდანაც 18 საათსა და 45 წუთში აჭარის მთავარ სამმართველოში გადაიყვანეს. თავდაპირველად კი პოლიციის ოზურგეთის განყოფილებაში გამოიძახეს. ჩავლეშვილის იურიდიული მისამართი ოზურგეთია. სწორედ ამ მისამართზე მიუვიდა მას შეტყობინება კონტროლის პალატიდან. ბათუმში მცხოვრებმა ჩავლეშვილმა ამის შესახებ არაფერი იცოდა. პოლიციის განყოფილებაში ჩავლეშვილს ადვოკატიც ახლდა. როგორც ახალგაზრდა რესპუბლიკელი ამბობს, კონტროლის პალატაში გამოუცხადებლობის გამო იგი არ დაუჯარიმებიათ, თუმცა პოლიციის ოზურგეთის განყოფილებაში მისვლა მას ხვალ მაინც მოუწევს. საჭიროების შემთხვევაში კი შეტყობინებას მას ბათუმში ფაქტიურ მისამართზე მიუტანენ. დაბარებული ვიყავი მთავარ სამართველოში, მიმიყვანეს ბენზინის განყოფილებიდან 4 პოლიციელის თანხლებით. საუბარი შედგა იმაზე, რომ ესე იგი დაბარებული ვიყავი კონტროლის პალატაში, თურმე, მაგრამ მე არანაირი უწყება არ მომსვლია. არ ვიცოდი, რომ კონტროლის პალატაში უნდა მისულიყავი და დღეს დაემბარეს მოწმის სახით. მინდა აღნიშნო, რომ ჩემს გვერდით იდგა ახალგაზრდა იურისტები, იურისტთა ასოციაცია, კოალიციაში შემავალი ყველა პარტია. და საუბარი შეეხო იმას, რომ რატო არ გამოცხადეთ ახსნა განმარტებაში, ჩვენებაში ჩავწერე, რომ არანაირი უწყება არ მომსვლიათ, არა არანაირი პრობლემას არ წარმოადგენ და მივიდოდი სადაც დაემბარებდნენ იქ.